პოლიტიკური ძალა, რომელიც შევიდა პარლამენტში. გია ვოლსკისთან გადავდივარ შეკითხვით. ფრაქცია ქართული ოცნების თავმჯდომარე, გუნდის ლიდერი, ბატონო გია, არ მყოლი ხართ მე თქვენ არჩევნების შემდეგ, მეორე ტურის შემდეგ გადაცემაში, ამიტომ კიდევ ერთხელ მინდა მოგილოცოთ წარმატება და გისურვოთ, რომ ნაყოფიერი ყოფილიყოს ამ ქვეყნისთვის და ამ მოსახლეობისთვის, რომელმაც ხმა მოგცათ ან არ მოგცათ თქვენი გუნდის 4-წლიანი მმართველობა. მადლობა მონაწილეობისთვის გადაცემაში. მე მინდა თქვენთან საუბარი დავიწყო პირველ რიგში იმ თემებით, რომელზეც ეხლა თქვენი ოპოზიცია საუბრობდა. არანაირი სიკეთის მოლოდინი არა აქვთ თქვენს ოპონენტებს. ქვეყანაში არაფრის გაუმჯობესების იმედი არა აქვთ, ვინაიდან ამბობენ, რომ 2012 წელთან შედარებით არის გაზრდილი მათი განცხადებით ბიუროკრატიული ხარჯი, იმიტომ რომ ლარი არის მძიმე მდგომარეობაში და იმიტომ თავარი, რაც ეხა ჭიაბერაშვილმა დაასახელა, ქვეყანას ხავს პრემიერი, რომელიც არის ბიძინა ივანიშვილის განკარგულებების შემსრულებელი და არა დამოუკიდებელი პრემიერი. მოდი დავიწყოთ, რა ოპტიმიზმით მოდიხართ აი იმ ქვეყანაში საკონსტიტუციო უმრავლესობით, რომლის მთავარი პრობლემები გაჭირვება, სიღარიბე და უმუშევრობა. მოგესალმებით უპირველეს ყოვლისა, მადლობთ ეთერში მოწვევისათვის. მადლობა თქვენ მონაწილეობისთვის. საქმეებმა ძალიან კარგი შეკითხვა დაისვა ეხლა თქვენ კათინაურს არ გეუბნებით, რომ რატო აერჩია თუ ესეა მდგომარეობა, რატომ არ ამჯობინა მაინც და მაინც ქართული ოცნება ნაციონალურ მოძრაობას, რომელსაც თორმე ქვეყნის აღმშენებლობაზე აქვს მთავარი აქცენტები გაკეთებული. იმიტომ აერჩია, რომ ის სიღარიბე, რაზედაც ჩვენ საუბრობ და ის გაჭირვება, სწორედ ამ პერიოდში შეიქმნა. უამრავი ადამიანი ქონება დაკარგული უამრავი მიზეზის გამო, ზოგმა პატიმრობა საარიდა თავი და ფული გადაიხადა, ზოგმა ელემენტარულად შვილი თუ ოჯახი სხვა წევრი გადაარჩინა სიკვდილს. ეს მდგომარეობა გამოსწორდა და ტენდენციები არის პოზიტიური, ამას ხედავენ. ჯერ ერთი სიღარიბის დონე, რომელიც საკმაოდ მძიმე ტვირთად გამოყვა ქვეყანას ჯერ კიდევ 90-იანი წლებიდან და რომელიც კულმინაციაზე თავის ძალადობრივმა რეჟიმმა აიყვანა, რასაც სააკაშვილის რეჟიმი ქვია, აი ამ მაჩვენებელს საკმაოდ პოზიტიური ტენდენცია დაეტყო. თუმცა ურთულესი მდგომარეობაა, რადგანაც პრემიერ-მინისტრი საუბრობს კიდევაც და არის კიდევ ერთი რამ. სტაბილურობა, რაც არის საგანგებო და გადამწყვეტი იმისათვის, რომ ეს ტენდენციები, რომელიც თვალსაჩინოა, განვითარდეს. ჩვენ მე შემიძლია მთელი სია წარმოვადგინო იმ პროექტების, რომელიც ხორციელდება და რომელიც დაგეგმილია და საკმაოდ დიდ და მასშტაბურ ინვესტიციებს მოითხოვს. ეს არის ერთადერთი გზა სამუშაო ადგილების შექმნისათვის და ეს კარგად იციან. მე გვარებს არ დავასახელებ რეალურად იმ ადამიანების, ვინც მხოლოდ ბიძინა ივანიშვილზე აკეთებენ აქცენტს და ესეც არ გეგონოთ, რომ რაიმე საფუძვლიან ანალიზს ემყარება. ამას გარკვეული თავისი მიზანი აქვს, რომ საერთაშორისო დონეზე, სადაც ყველანაირი ბერკეტი, ყველანაირი ხავსი უკვე მოუწყდათ, აღარ არსებობს ფაქტიურად, იქ კიდევ რაღაცა შეინარჩუნონ იდეა და აი ამ იდეის გარშემო იმოძრაონ და ჩდილი მიაყენონ დისკრედიტაცია მოახდინონ ხელისუფლების. ეს არ არის ოპოზიცია, რამოდენიმეჯერ უწოდეთ ოპოზიცია, ფორმალურად ალბათ არის, იურიდიულად უფრო სწორად, მაგრამ ეს არის დესტრუქციული ძალა, რომელიც ყველაფერზე წამსვლელია. თქვენ რო თქვით სააკაშვილის ჩამოსვლის გამო, უფრო სააკაშვილის კი არა, დავიტყოდი, სწორე შეფასება იქნება რეინკარნაცია ამ ნეგატიური ძალის, რასაკვირველია საზოგადოების უდიდეს ნაწილს არაცკობს. მაგრამ ერთიც არის კიდევ, ადამიანებმა, რომლებმაც ხმა მისცეს ნაციონალურ მოძრაობას, მათ წარმომადგენლებს, ერთი რამ უნდა იცოდნენ, რომ განსხვავებით ნაციონალური მოძრაობისაგან, ჩვენ ყველა მათგანზე, თითოეულ ჩვენ მოქალაქეზე, ავიღეთ პასუხისგებლობა და ვფიქრობ, ის, არ ვიცი, ის ჟამი როგორ წარმოვადგინო, რა ეპითეტი ვიხმარო, მე აღარ ვიცი უკვე რა ვქნა. და ერთი სიტყვა მაინც რომელიმეს შეცდომის გარდა რომ წამოცდეს,
მე კი რამოდენიმე იყო, მე მგონი ეგეთი განცხადება, რომ ეს არა შეცდომა, არამედ დანაშაულებრივი პროცესები მიმდინარეობდა, რამაც ჩვენ კისრებზე გადაიარა, ოჯახებზე, ღირსებას და სიცოცხლეს აღარ ვსაუბრობ, სწორედაც გაღატაკება ხალხის არის იმ პოლიტიკური ძალის კისერზე, რომელიც დღეს ესე ხმამაღალ ბატონია, თუმცა თქვენი ეს ოპონენტები ამბობენ, რომ მათ დაგიტოვეს შევსებული ბიუჯეტი, რეფორმები ქვეყანაში განხორციელებული და ასე შემდეგ. მოდით მე ასეთ კითხვას დაგისვამ, თუ შეიძლება. აი თქვენ კი ამბობთ, რომ ეს იყო დამნაშავე ხელისუფლება, რომელსაც ბოდიშიც კი არ მოუხდია, მაგრამ თქვენთანაც დავსვამ იგივე შინაარსის კითხვას, რა წეღა ნაციონალურ მოძრაობასთან დავსვი. ამ ყველაფრის მიუხედავად, რაზეც თქვენ საუბრობთ, რატო მისცა მათ ამდენმა ამომრჩეველმა ხმა? თქვენ ალბათ ამაზე გაქვთ თქვენი პასუხი. ანუ არ არის ცოტა ის ხმები, რაც აიღო ნაციონალურმა მოძრაობამ? ოცნება გვპირდებოდა, რომ ისინი საერთოდ გაქრებოდნენ რადარებიდან და 27 მანდატით და სხვა ვერავინ, პატრიოტებს თუ არ ჩავთვლით, ვეღარ შემოვიდა პარლამენტში. მაშ რითი ახსნით ამ ყველაფერს? რასაკვირველი არის ადამიანთა ჯგუფი, რომელიც ფიქრობს, რომ მართლაც თავის შეცდომების გაანალიზების, შეცდომები ბჭყალებში ვამბობ, გაანალიზების საფუძველზე უკეთესი იქნება. თავისი სტაბილური ამომრჩეველი ნაციონალურ მოძრაობას ყოველთვის ყავდა და ემატა ადამიანები, ვინც ფიქრობს, რომ უცებ შეიძლება ამის ცვლილება მოხდეს და ნაციონალური მოძრაობა ამ შეცდომების გაანალიზების ხარჯზე სწრაფ და მყისიერ განვითარებას უზრუნველყოფს. სხვანაირად ამას ვერ ახსნი, რასაკვირველია, მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ბევრია ცოტა, ერთიც უნდა ვიცოდეთ პროცენტულად, რომ გავაანალიზოთ ამომრჩეველთა შედარებით მხარდამჭერები, კლება სახეზეა. ბატონო გია, მე ხა სულ არ მაქვს იმის მოლოდინი, რომ თქვენ დამისახელებთ კონკრეტულ კანდიდატურებს, ვინც უნდა შევიდეს მომავალ მინისტრთა კაბინეტში. ცხადია მეტყვით, რომ ეს პრემიერის პრეროგატივაა და უნდა დაველოდოთ მის საბოლოო სიტყვას, მაგრამ თუ შეგიძლიათ დამიდასტუროთ უბრალოდ გავრცელებული ინფორმაცია, რომ მაგალითად მკვეთრი ცვლილებები ეხება ზუსტად ეკონომიკურ გუნდს და აღარ იქნებიანი ხადური, აღარ იქნება ხადურთან ერთად ინფრასტრუქტურის მინისტრი ნოდარ ჯავახიშვილი და რა შეგიძლია გითხრათ, რა პროცენტით იქნება ცვლილებები მინისტრთა კაბინეტში? იცით რაშია საქმე. თქვენ თვითონ ეს დარგები აიღეთ, ფინანსთა მინისტრი, თქვათ ინფრასტრუქტურის მინისტრი, და ამ საკითხზე სიღრმისეული თქვათ ანალიზი თუ პასუხის მოცემა ნიშნავს იმას, რომ რაღაცა ის მარგინალიზება გავაკეთოთ კონკრეტული ადამიანების, ვინც თავის პოსტებზე მუშაობენ, უშველებელ ინფრასტრუქტურას და ადამიანების დიდ გუნდს ხელმძღვანელობენ და რაღაცა დისონანსი შევიტანოთ ამ გუნდში, რომელიც საკმაოდ გამართულად მუშაობს, თუმცა საკმაოდ მძიმე პირობებში. ასე რომ არც არავინ არ იცის, როგორი ცვლილებები მოხდება და ის თემა თქვენ რასაკვირველია მეტყვითო კი მითხარით და დიდასტურებთ, რომ მაგას ზუსტად მაგ თემას გეტყვით. საერთოდ ერთი საკითხია მინდა კიდე იცოდეთ თქვენს და თქვენმა მაყურებელმაც, რომ არავითარი ეს ორჭოფობა ან რაღაც დაპირისპირება ან კლანობანა, როგორც ეს ბოლო პერიოდში ნაციონალურ მოძრაობას შეეტყო, ქართულ ოცნების გუნდში არ არსებობს. სამომავლო პროექტებზეა ყველაფერი გათვლილი და მთელი სტრატეგიული მიმართულება მთავრობის მუშაობის. პრემიერმა ძალიან ბევრჯერ ილაპარაკა და ძალიან ბევრი პროექტები წარმოადგინა და მე ძალიან მეკვირს, რომ არცერთ არაფერი არ იხილება აბსოლუტურად, იმიტომ რომ ალბათ საინტერესო უფრო პიროვნებებია, საინტერესო. ხო, ნუ ეხა ამ ეტაპზე ყველა საინტერესებს პიროვნებები, ვინ იქნებიან პირველი პირები ამა თუ იმ სამინისტროებში. ბატონო გია, დღის ამბებში ორზე ყავდა პრეზიდენტის პოლიტიკური მრჩეველი ფიქრია ჩიხრაძე, საქართველოს პრეზიდენტის ადმინისტრაცია შეიძლება
იქნება ესეც ვთქვათ. აპროტესტებს არ გეთანხმებათ იმ დაგეგმილ საკონსტიტუციო ცვლილებებში, რომელიც შეიძლება შეეხოს პრეზიდენტის არჩევის წესს. და ისინი ამბობენ, რომ გიორგი მარგველაშვილს უკავშირდება პიროვნულად ის, რომ არის მცდელობები სახელისუფლებო გუნდში პრეზიდენტის არჩევის წესის შეცვალონ. და რომ არა ბიძინა ივანიშვილის ცნობილი დამოკიდებულება მარგველაშვილის მიმართ არ დადგებოდა ეს საკითხი დღის წესრიგში. რას უპასუხებ თქვენ, როგორც გუნდის ერთ-ერთი ლიდერი? ზოგმა ისის თქვა, რომ საერთოდ საპრეზიდენტო არჩევნებს არ ელოდებიან და შევლენ თუ არა პარლამენტში, იმ წუთში აიღებენ და კონსტიტუციის ცვლილებებს დაიწყებს ქართული ოცნება, ვირაიდან საკონსტიტუციო უმრავლესობა აქვს. მე ამ პასუხს გავცემდი ამ ქალბატონ ჩიხრიას გამონათქვამზეც და აი ასეთ მოსაზრებებზე. ერთი პასუხია მხოლოდ. ქალბატონი ჩიხრია ფიქრია ჩიხრაძე. ფიქრია უკაცრავად. ჩემი მეგობარი ფიქრია ჩიხრაძე ცდება. ცდება იმდენად, რამდენადაც რეალობა სულ სხვა არის. რეალობა არის ის, რომ ვერანაირი პარლამენტი, მიუხედავად იმისა, აქ თუ არა საკონსტიტუციო უმრავლესობა, ვერ მოახდენს ვერანაირ ცვლილებებს, თუ არ იქნება კომისიური განხილვა ამ საკითხის. და ამ კომისიაში თუ არ იქნება ჩართული როგორც პოლიტიკური, ასევე საექსპერტო, საკმაოდ ისეთი მნიშვნელოვანი წარმომადგენლობა. და კანონი გრძალავს ყველანაირ ცვლილებას, თუ კი ეს არ იქნება საზოგადოებასთან ფართო განხილვის საგანი. და კიდევ ერთსაც ვიტყოდით, 2-3 დღეში არ ხდება პარლამენტის მიერ ვერ მოხდება საკონსტიტუციო ცვლილება. თუ არსებობს ერთი აზრი არჩევის შესახებ, არსებობს მეორე აზრი ფუნქციების შესახებ. არსებობს ევროპის გამოცდილება, გერმანია სხვანაირად აქვს, ავსტრია სხვანაირად. საპარლამენტო რესპუბლიკებზე როცა არის საუბარი. კი, საპარლამენტოებზე ვსაუბრობ, სწორედ იმიტომ შევარჩი ეს ორი ქვეყანა. ასე რომ ესე ფაციფუცით სკანდალებზე აყოლილი განცხადებების გაკეთება, ვფიქრობ, უადგილოა და ფიქრია მაპატიოს გვარი არასწორად რომ. კი ბატონო, მაგრამ ანუ ბატონო გია, ყველა შემთხვევაში დღეს ჩვენ შეგვიძლია ვივარაუდოთ, რომ შემდეგი პრეზიდენტი იქნება არა ხალხის არჩეული, არამედ პარლამენტის უმრავლესობის მიერ არჩეული, იმიტომ რომ თყვილა არ მგონია ახლა ამ თემებზე იყოს საუბარი თქვენი გუნდის შიგნით, მით უმეტეს რომ სრული კარდბლანში გაქვთ საკონსტიტუციო უმრავლესობა გი რა თქოსი, ანუ 2018-ში ქვეყანა აღარ აირჩევს პრეზიდენტს ხალხი პირდაპირ არჩევის წესით. ჯერ ესეთი სრული კიდე მინდა გავიმეორო, რომ სრული კარდბლანში, როდესაც საქმე ეხება საკონსტიტუციო ცვლილებებს, ვერ გვექნება, იმიტომ რომ არსებობს კიდევ გარდა იმ ფაქტორებისა, რაც ჩამოთვალე, არსებობს ჩვენი ვალდებულებები საერთაშორისო თანამეგობრობის მიმართ და ევროკავშირის წევრები ვართ ასოცირებული, ბევრჯერ მითქვამს და მემეორებ. და არსებობს ჩვენი ვალდებულებები მოკავშირეების მიმართ, არსებობს საკითხები შეთანხმებული დემოკრატიული ინსტიტუტების შენებლობაზე. ეს ვარაუდი და შესაძლებლობა, როგორ იქნას არჩეული პრეზიდენტი, ეს თემა შემოტანილი იქნა, კითხვა დაისვა და პასუხები გაეცა. სავარაუდო დაშვებებია და რატომაც არ ვიფიქროთ ასეთ დაშვებაზეც, ვთქვათ. მაგრამ ეს პაკეტში უნდა იქნეს განხილული, რომელიც ეხება პრემიერ-მინისტრის ფუნქციებს, თავად პარლამენტის ფუნქციებს და საპარლამენტო ქვეყანა იქნება ეს საბოლოოდ ჩამოყალიბებული და ეხება გასაკვირელია პრეზიდენტის ფუნქციებს. ვიღაცამ დღეს უსმენდი ახალ ამბებს, ესე ხელაღებით მოისროლა, რომ პრეზიდენტის ფუნქციები ისედაც შეამცირესო, მაშინ როდესაც იმ საკონსტიტუციო ცვლილებებით, აი იმ კონსტიტუციით, რომელიც დაგვხვდა, სხვა შესაძლებლობა არ იყო თუ არა შესაბამისობაში მოგეყვანა პრეზიდენტის ფუნქციები კონსტიტუციასთან. ისედაც შეამცირეს, რაღაცა დაამცირეს, ცუდგომარეობაში ჩააგდეს. ეს არის გამონათქვამები, მე ვფიქრობ, რაც ხშირ შემთხვევაში განაპირობებს ადამიანთა რაღაც რეზისტენტულობას, საწინააღმდეგო დამოკიდებულებას. არის ესეთი საპანიკო
ნამდვილად არ ხდება და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, 115 კი არა, 120 და 130-ც რომ ვიყოთ, ვერანაირ კარტ ბლანს ხელში ვერ ავიღებთ, თუ არ ექნება ამას საყოველთაო საზოგადოებრივი და საექსპერტო და პოლიტიკურ სპექტრში ფართო განხილვის წინაპირობა. ბატონო გია, კიდევ ზუსტად ორი წუთით მოგაცდენ და ამ ორ წუთში შევეცდები ორი შეკითხვა დაგისვათ. პირველი, მე ვიქტორ დოლიძის გამინისტრების შესახებ შეგიძლიათ დამიდასტუროთ, იმიტომ რომ თქვენს კაბინეტში რაც იხილა მაყურებელმა ზურაბაბაშიძე, გია ცაგარეიშვილი და თონოფრიშვილი, მგონია რომ ყველაზე ადეკვატური იქნება სწორედ თქვენ დაგისვათ ეს შეკითხვა ვიქტორ დოლიძის ძესთან დაკავშირებით, რა სიტყვით? იცით რა არის, თქვენ არ იცით ორი დღით ადრე თავად ვიქტორსაც შევხვდი. ეხლა ვიქტორ დოლიძე ხელმძღვანელობს საპარლამენტო დელეგაციას ევროპარლამენტის ერთ-ერთ თანამშრომლობის ერთ-ერთ სტრუქტურაში და ამ საკითხებთან დაკავშირებით ჰქონდა ბჭობა. 31 ოქტომბერს იყო ეს ერთი შეხვედრა, 23 ნოემბერს მეორე იგეგმება, მაგრამ არც ერთი საკითხი არც ზურაბაბაშიძესთან და არც ხვებთან, არც მასთან არ განხილულა, რომელიც ეხება გამორიცხავთ მის გამინისტრებას, ვიქტორის გამინისტრებას. იცით, ხო, ბოლოს კეთყვით, რომ სიტყვა გამინისტრება ცოტა უხეში მგონია, რაღაც თითქოს ნეგატიურთან იყოს დაკავშირებული. არა, რატომ? პირდაპირ ფორმული. საკითხი დაისმება. ხო, არ არის პირდაპირი ფორმულირება, ცოტა ისეთია. კარგით. კაცრი ფორმულირება. მე მგონია, რომ მინისტრის პოსტზე თუ განიხილება მისი კანდიდატურა ოდესმე უახლოეს მომავალში იქნება თუ საშუალო მომავალში. მე გამომდინარე არა პიროვნული დამოკიდებულებიდან, არა ოპოზიციური პარტიის მიმართ დამოკიდებულებიდან, რომელიც არ მაქვს პოზიტიური მაინც და მაინც, პიროვნულს არ გულისხმობ, საკმაოდ პრაგმატულად თუ ვიმსჯელებთ, სწორი და კარგი გადაწყვეტილება იქნება. თუმცა ჩემ კაბინეტს რა შეეხება და აქ შეხვედრას, დამერწმუნეთ, ჩუმად და რაღაც საკითხებზე შეხვედრა არც პიროვნულად მჩვევია და არც იმ ხალხს, ვისაც შევხვდით. და რომ გდომოდა, ნამდვილად ისე შევხვდებოდით, რომ ჟურნალისტების წინ არ შევიკრებებოდით ჩემო თახში. კი ბატონო, და სულ ბოლოს ძალიან მოკლედ რომ მითხრათ, როგორი იყო გუშინ ოპოზიციაში გადასული პარლამენტის თავმჯდომარე, როდესაც მასთან შეხვედრა ჰქონდა, თქვენ ასეთი რამ თქვით, რომ ნახოთ როგორი იქნება დავით უსუფაშვილი გაზაფხულზეო. რას გულისხმობთ უსუფაშვილი გაზაფხულზე, როგორც ახალი ოპოზიციური ძალის ლიდერი, ისე მოგვევლინე ნება ფიქრობთ თუ პირიქით გაქრება პოლიტიკიდან? მა გუშინდელი შეხვედრა არ არის ამასთან დაკავშირებული. ვიცი, გუშინდელი უკავშირდებოდა პირველი სხდომის დაგეგმას, მესმის, დიახ. არა, თვითონ ოპოზიციაში გადასული პარლამენტის თავმჯდომარე რას გეუბნებოდათ, როგორი იყო ანუ თქვენი მასთან შეხვედრა, ეს მაინტერესებს. მე პოლიტიკაზე არ გვესაუბრია, მან განცხადება გააკეთა. მე ვთვლი, რომ წარმატებული პარლამენტის თავმჯდომარე იყო, მე ვთვლი, რომ რესპუბლიკური პარტიის ფორმატში მისი დიაპაზონი საკმაოდ დავიწროვდა და რაღაც განცხადებები არ იყო მისაღები, არც თავად პოლიტიკური გუნდისათვის, რაც შედეგებითაც გამოვლინდა. მაგრამ მომავალში ვთქვი, რომ შეკითხვა დამისვეს ესეთი, რომ ითანამშრომლებ თუ არა, და მე ვთქვი, რომ აი ნახოთ გაზაფხულზე რა შემოგთავაზებთ, როგორ იქნება მისი ხედვა და როგორ დათო უსუფაშვილს ვიხილავთ. მე მგონი ნორმალური. ნახოთ პარლამენტის თავმჯდომარეს შეცვლის სავარაუდოდ ირაკლი კობახიძე და საინტერესოა ამაზე რას გვეთყოდით და გემშვიდობებით აღარ მოგაცდენთ. იცით, სანამ საბოლოო განცხადებებს გავაკეთებთ ამასთან დაკავშირებით, გეტყვით, რომ ბევრი კანდიდატურები სხვადასხვა თანამდებობებზე იხილება. ირაკლის თემა გასაკვირველია, განხილვის პროცესშია. მე ვფიქრობ, რომ სწორი არჩევანი იქნება, რამოდენიმე თვისება აქვს ძალიან გამორჩეული. ერთი რომ გაწონასწორებული ადამიანია, მეორე არის ისი დამოკიდებულება ქვეყნის და ხალხის მიმართ,
თავის პატრიოტული სულის კვეთება და მრასაკვირველია განათლების ის ხარისხი, რომელიც მას გააჩნია ამ სფეროში, ასე რომ სიამოვნები დაუჭერ მხარს. მადლობა ბატონო გია, წარმატებას გისურვებ, დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენი სტუმარი. გია ვოლსკი, ქართული ოცნების ერთ-ერთი ლიდერი, საუბრობდა პირდაპირ ეთერში. რეკლამის შემდეგ დაუბრუნდებით უკვე პოლიტიკოსთან ერთად, რომელმაც ოპოზიციას ამ შემთხვევაში უკვე ნაციონალურ მოძრაობას პირდაპირ მოუწოდა უარი ეთქვა სადეპუტატო მანდატებზე და ბოიკოტი გამოეცხადებინათ ჩატარებული არჩევნებისთვის ლეიბორისტების ლიდერი. რეკლამის შემდეგ დღის ამბებში. უამრავი კარი არსებობს.